შაური. დილის შაური. წყალი დავარდნილია საკმაოდ. აი დამბასთან ვართ ახლა, ვინც იცის ეს ადგილები, აი კოშკი იქ არის. დამბასთან ვარ და აი ჩემს ქვემოთ არის მეტრანახევარი სიღრმე წყალი. ყინული არის 60 სანტიმეტრი, 50-60. ძალიან სქელია. ვეძებთ თევზს, ვეძებთ. უნდა ვიპოვოთ. ხვალაც აქ ვართ, იმედია დღეს ვიპოვით და ხვალ უკვე კარგად ვითევზავებთ. აბა, კაი თევზაობა ჩვენ. პირველი ბომბორა. თლათ ოპა არ არის, მაგრამ ესეთია რა, 300 გრამიანი. ახლა რატლინი აიღო? შენოთ აიღო რატლინი. Так. კარგი მოზრდილი ზომა დაჭდა. არ არის ძალიან დიდი, მაგრამ აი კარგად აიღო. ჩემი ყანყალა. ობრაზე. ძალიან რდით რატლინზე დავიჭირე და აი ყანყალაზე ხა. ყანყალაზე გაიმეორა. აჩა. ძალიან დიდი არ არის, მაგრამ ესეთი. ოპა არ არის. არ არის ნამდვილად. მაგრამ დიდი თევზი ქარავნებად ნაკლებად დადის, მაგრამ აი შაურზე არის ეგ შეინიშნება, რომ აი კილოიანი ზომები ნაპირიდანაც ბევრს უჭერია რა. რომ შემოვა და წააყრის. ანუ ქარავანი დადის. შაურზე ეგ ამბავი შეინიშნება, თუმცა ქორჩილის შემთხვევაში ეს ხშირად არ არის ხოლმე სხვა წყალსაცავებს. დიდი ზომები, კილოიანები და ზემოთ, ანუ 40 სანტიმეტრი და ზემოთ, უკვე ძირითადად მარტო დადიან, 2-2, 3-3 მაქსიმუმ. ანუ აი შაურზე ესეთი თემა არის. ლევან არის კონტაქტი? ხო და აი ხა მეორე თევზი ვნახეთ და აზრი აქვს კიდე ცოტა ხან გაჩერებას. ნახოთ შეიძლება. მესამეც იყოს. ოპა ზომა. არა. ესეთივია რა. ნახევარ კილოიანი. ყანყალაზე ჯანო. ჯები ყანყალა გადასასხა. ჯანოს მოყავს კაი ზომა. ხო, თლადობა უპარად, მაგრამ ყანყალაზე? იმაზე კაკას მიდრომი ხარ ეგრე დავაკეთე. მე რომ მოგეცხო ახალი ყანყალა. კაცურად. შენიერი. გაქებ ხო? ხო არა? ძალიან კაი. всё, კარგია, ყველა გავთევზიანდით. აბა, გილოცავ. პატარებს წავიღებ, ჩავყარ შენიცებს. всё, შენიერი. ჯანო მოიხოდა. ხო, აი ესეთი ზომები შეიძლება სტაიკა იყოს, იცი? ქარავანი იდგეს. ბრავო. ამაზია. კარგად უყავს, ხო? ალბათ ჯოქს. ხო, ძალიან მაგარი. ფრიქციონის თავის საქმეს აკეთებს. კაი, ეგ ჯოხი ძალიან საკაიფოა. ძალიან კაი. იმენა ჩააკეთო. მარა პატარა. ჩათლახი. რა დაარტყა, აგდო იმენა. არმინდა. ადის. იყო დარტყმა, პატარა იყო თო. ეს გაშივი რატო?
ოპა, დიდია. მოზრდილი ზომა. ოპ. ბალანსირი აიღო. ჩიკაროსთან. ესეთი. ახლა 400 გრამია. კარგად აიღო ბალანსირი. შეანად. თუ დგას იღებს აქტიურად, ხომ კაი ზომი ვიჭირა. 40 პლუსი 44-ები ალბათ. ჯერ ეგეთი არ შემხედრია, მაგრამ ჯერ 11 საათია. თუ 12-ია. უბრალოდ ყველაფერი წინ არის. ოპა, ეგ არის. ეს კაი ზომა ჩანს. ბიჭო. ზუან 22 მაქვს. მომზადებული ვარ პრინციპში, მაგრამ ეს უფრო მოსდილია. გორ აქტიურად იღებს. ბალანსირისად აქ. სასწაულად იღებს აქტიურად. ფიშინგ როის ბალანსირი, მაგრამ მუშაობს. ჩვენი ერთევზია. იქნება 800 გრამი. ორაც ებნა უნდა რა, თუ არის. თუ არა და ადგილი უნდა შეიცვალო. პატარა პატარა. აი, ორი დიდი, მერე პატარა. ხო, შეიძლება დიდი ისე დადგეს, არ ვიცი. ნუ ყინულიდან თევზებობაც როგორც სპინინგი სიარულია რა. აქ ქორჩილაზე ყოველ შემთხვევაში. თეთრ თევზზე რა თქმა უნდა სხვა ნიუანსებია იქ. ფიდერივით უნდა დაყვებო და ჩაუჭდეთ. აქ უნდა ეცებო. ეცებო აქტიური თევზი. აი, ხა ორი დიდი იყო და სამი ეგრევე პატარები. ეს კურსი დაყვდა ბოლოს გაუშვებს რა თქმა უნდა. მოზრდილებს წავიყვანთ. გემრიელი თევზი ყავს შორს საკმაოდ. სადღაც 3 მეტრამდეა წყალი. ამინდი შესანიშნავია. შეხედოთ რა. საოცარი სიწყნარე. დილით მინუსი იყო, მაგრამ ეხლა აღარც ყინავს, არც ქარია. აი ძალიან კარგია. უბრალოდ ცოტა 10 სანტიმეტრი თოვლიდებს ყინულზე და სიარული არ არის მთლად კომფორტული რა, ესე როგორც ყინულზე დავდივართ, მაგრამ თევზი ვიპოვეთ სადღაც ნაპირიდან კილომეტრი ნახევარში ალბათ კილომეტრი და 200 იქნება. კაი წამორტყმა იყო, დიდი უნდა იყოს ეს. აი ამ ადგილზე ტრიალებთ რა. ხვალაც აქ ვიქნებით, ხვალ უკვე თოვლია, თოლჭყაპია, ცოტა იცვლება ამინდი, ნახოთ. ჭანო მაგარი ამოაგდო. არი კარგი ზომა, ბიჭო რა კარგად დაარტყა. ყვეთრად. მე თუ არ არის დიდი. აი. თუ არ არის. შორი ახლა იყო და მოწონცულდა. ნუ ეს ოპას ვეძახდით 2 წლის წინ და ეხა უკვე ესენი ოპა აღარ არის. უფრო ოპებია აქ.
ეს არის ალბათ 400 გრამი ესეთი 35 სანტი 34 33 ესეთი ცეთებს გავუშვით ბიჭო რა გაგაზა ეს მეგონი 40-ია აგრა გაგაზამ ჩიგერმა თავისუფლება არ უნდა მიცეს, და შეიძლება გაიწროს. თი ბალანსირი იმით არის ცუდი, რომ შემოყვანა ჭირს ამ იმაში. ყინულში იჭედება და მიზრობს ეს გაიწვირ. აგიტო გვაქვს ესეთი მოწყობილობა. არ არის, მაგრამ 18 იქნება. ბალანსირი. ბიჭო. ფსკერზე ჩაუშვი და აიღო, ფსკერიდან აიღო. გიჟი მამა. ფსკერიდან აიღო, კაი ზომა ჩანს ესეც. Timothy. Op. არ უნდა მოსვლა, არ უნდა. Picho, კარგია. კარგი ზომა ჩანს. აი პატარები გაჩერდა და იროთიტება წამოაყარა. Timothy. არის. არა 40 არ არის. 40 არ არის, მაგრამ ნიკაპსი ქონდა. ყობა ფსკერზე რო იდო დააწყვას ემოთან ეს გაიწვირა. შვიდიერია. სახელითაც შეიძლება. ჯოხის გარეშე. აკე ხელით ჯოხის გარეშე პიჭო კაკაზა ამოდი ხმართე ეს უკვე ბომბურა 40 უნდა იყოს ეს ანყალა კი არა და ბალანსირია მანაც ბალანსირია იყო დიდი ტბაა შაორი და ადგილები ხა არ ვიცი აქ რელიეფი როგორ არის ადგილობრივებმა ვინც ეს ტბა იცის სად წყარო ამოდის სად კუნძულია ეგეთი რაღაცებში ერკვევიან და რელიეფის ოდნა ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ თემაში ჩვენ ესე ვარაუდით მოვედით და ერთი იმის ეჭვი მქონდა რომ მეთქი თევზს თუ ვიპოვით არა ვიპოვეთ სულ რაღაც 2 საათში ვიპოვეთ ვინც ეძებს პოულობს ისევ ამ ბალანსირი დავიწყებ ესეთი ფერი ნატურალური
ფსევდურაზიას გავს. ფსევდურაზია საკმაოდაა, როგორც ვიცი. ფსევდურაზია თუ ფსევდურაზბურა არის. მსკერზე ჩავედი. თეორი წაუკაკუნე. და ერთი-ორი გავუტაროთ აი ესე. ადგილობრივად რომ იქნება ახლო-მახლოში იდგეს. წარტყმა იყო, მაგრამ პატარას გავს. დიდი თევზი ახლოს თუ დგას, ეგრევე მაღალი გატარება შეიძლება თავში მოხვდეს ატყუარა და დავთხეს. ადგილობრივად გავუტაროთ. თუ არაფერი, იყო წარტყმა, მაგრამ თავს პატარას გავს. ხამი გაიშალა. გაიშალა და ატრიალებს. წამოვკრათ და ოპა, არის კარგი ზომა. ხაფანგში. აუ, გაწყვიტა ბიჭო. წერი ხო არის გავით. აი ზომა იყო. ამადგილმა მეორეჯერ იმუშავა. არის დაუწიე და ეგრევე აიხო. უბრალოდ შენ გაიწვირა. ოპ. შეხედე ჩაუწიე და აიხო ეგრევე. ლევან ერთი ხუთი ლუნკა და ერთი და იგივე ხდება, გარჩე ყველგან მარტო პატარები მოდიან ყოველ ჩაგდებაზე რა. ანუ რაღაც შეიცვალასავით, ანუ მაგრამ თვითონ სპორტიდები ურტყავდნენ, ეხლა მარტო პატარები და გიჟივით. ჩემთა დიდია ჯანო. ოპ. მოიცა ჯანო. აუ, გაწყვიტა ბიჭო. რანო იყო? ფალანსი როგორ გამიწყვიტა? აუ, რაჭის კიმერ. ზამ კარგი დასვა. ო. ხათმაო. ჭირავს რა. ხო, კი, აღარ მოდის ეგარ. აუტყდებათ რეკვეთი. ავიდე. შემოვაყოფილო. არც დირკა არ ყოფილი. ხელით ხო არ ვქნათ, მე ამოვწევ ამას. აიღე? ეგარი. ეგარი. ჯადეს. აგარია ძა. ეგეთი იყო ისაც ხო? აი როგორ აკაღებული რა. აუ რა იმუშავა ჯოხმა გაასწორა მაგრად იმენა. სახო. ო არა ბაგური შენ ლუნკი არა მოდის იმენა ჭედავს ხო ლუნკაში იჭედება რა. ასათიანების აქ ბურღი და ხო შენში ეტევა ხო ეს? კი ეტევა. მაგრამ ის რუაქ მაინც ეს ნიმსკავები გვერდზედება ხოლმე და რამდენიმე ეგ ვიცი ხო მაგრამ ეგ გამიწყვიტა მაგარი ბალანსი ძალიან მაგარ მეზომა. აია სახო. აი. მოხსენდი ჯერ ის ნიმსკავი ხელში რუა შეგერჩოს. ხო ბაზარი არა. მე როგორ გვალია ბიჭო საზაფროსავითაა. კი. ო ეგრევე მივხვდი ზუსტად ეგრე გაკეთე წინა ამ დიქციონი აი ესე რო აკეთებ და ის იყო ეგეთ და ეგრევე დაუძაღე დავით მეთქი მიშველე ვერა მომყავ. ვაფშე შენთან იყოს გინდა? ხო იმიტომ რომ აშკარად მე მჭირდება რა. იცი რა დავამოყარე სადაც ეგრევე პატარები ურტყავენ. ხო. არა ხო? დიდი ნაკლებად იჩთებოდა და ყველა დიდი დაუჭირე ეგრევე. ანუ რაღაც 5 გატარებაში მაქსიმუმ. თუ არის იღებს რა. კი. ეგაც კაია? ეგ არის. ვაიმე იდი ჯანა. არა შენი. გაწყვიტა? არა, გაძვრა პროსტა, ხო? იდი შეიძლება კიდე იყოს. მაგის მობილი. ეგრევე აიღო ხედავში.
ნახოთ. წაიღო. ჭამს. მოდი აქ. კი. ოპა. თან აქ უკვე ტროსი მაქვს და შუკა თუ არის არ უნდა გაიქცეს. აუ, წავიდა ბიჭო. როგორ გაძვრა? აუ. რანაირად შენი? ეს ორკავი. აუ. ორკავი არ ამართლებს რა. აუ რა კარგად მომყავდა ლამის ლუნკასთან მოყვანილი. კი, გაკაჩა ერთ. რაღაცა. არის. წერია თუ ქორჩილა. ეს არ ვიცით ჯერ. კაიზომა ჩანს. არ გამიწვიდო. გაიძვერო, არ გამიწვიდო. წერია. კაი წერია. კაი არაფერი, მაგრამ ჯანო წერი როგორც იქნა? ხო ეს ორჯერ გაგვიკვნიტა და არა კილონახევარი ალბათ ორი წალი გაგვიკვნიტა გაიძერო ეს არ გაგვიკვნიტა ეცაი ერთი ორი გავატარე და 24-იანი მონოძუა ეგრევე გადაჭრა. სადავე საჭიროა, სადავე. პირველი დღე იწურება. ზეჩადის. სასწაული ამინდი იყო დღეს, აი ძალიან კაი ამინდი იყო. დილით ყინვა იყო, მერე ზე ოდნავ ღრუბელი, დაგუცხა რა, არა სერიოზულად დაგუცხა. ესე იგი სადღაც 12 საათამდე იაქტიურა თევზმა. მერე შიგ. მერე ქონდა კონტაქტები. რამდენიმე გადაკვნეტა იყო წერის. და მერე სადღაც 2 საათისკენ შევისვენეთ პურიჭამეთ და საერთოდ გაჩერდა. ეხლა თითქმის პატარებიც აღარაა საღამოსკენ. საღამოსკენ ერთი წერი დავიჭირე ხაფანგზე, ერთი წერი ქოხომ დაიჭირა ხაფანგზე და იქ იყო და იქ. ხვალ ამინდი აირევა. თოვლია, ცოტა ქარიც, თოლჭყაპი, არ ვიცი როგორ იქნება. საკმაოდ მურტალი ამინდია, ასე ვთქვათ. იმედია აქტიურობაზე დადებითად აისახება იქ ამბავი. ეს მე დავიჭირე. ტრაცალი დავიჭირე. აიზომები. გემრიელს რო ეძახით. ბიჭებმა, არ ვიცი, რაღაც ეგრე ბიჭებმაც 10 + 9, სადღაც 8 ესე დაიჭირეს. დაიჭერა
შესანიშნავი ჭერა იყო. თევზი დგას 2 მეტრანახევარი 3 მეტრას რაღაც ესე. ეხლა ამ ადგილას ცოტა სიღრმეც აქვს. აი ხორო დგას იქით ხარეს 4 მეტრაზე გადის წყალი, მაგრამ იმ 4 მეტრაზე თუმცა შუადღე იყო და რავი შეიძლება მაგისტრალი იყო. მოკლედ აქ რელიეფი რაღაცა ბორცვებია და თევზი აქ ვიპოვეთ. ხვალინდელი დღე წინაა და ნახოთ რა იქნება. აბა ხვალამდე. ეს ხდება ხოლმე რა კი. შაური. დღე მეორე. აი, აქედან ჩანჩქერიდან შევდივარ დამბა. აი დამბა ეს არის. დამბა ვიღაცების ახსოვს წყლით სავსე, მაგრამ დღესდღეობით წყალი აქ არ არის. და ესე შევალთ ახლა დამბიდან, გუშინ სადაც ვიპოვეთ თევზი. ყველაზე ლოგიკური ეგ არის, რომ ისე იმ ადგილიდან დავიწყოთ თევზაობა. იმ ადგილას თუ იქნება თევზი, ძალიან კაი. თუ არა და მე გავაგზავნებთ იმ დონეზე რა. ხო, ეს იმაზე მეტყველებს, რომ აქ წყალი იყო ამ დონეზე, რაღაც ალბათ, არ ვიცი, შეიძლება 1-2 კვირის წინ, 3 კვირის წინ და მე დაეცა დონე წყლის და ყინული დარჩა ზემოთ. დღე შაური ულამაზესია. ცოტა ცრის თოვლის სახით. ნიავი საერთოდ არ არის და ტემპერატურა არ ვიცი. ტემპერატურას ნახავს ხათაშორის. ოპა ზომა, ოპა. წერი თუ არ არის და არ გადამიკვნიტა, კაი ზომა ჩანს. ოპა. მოდი ჩემთან გაიძვერო. მოდი ჩემთან გაიძვერო. 41 იქნება. კაია. კაი ხარბათა იყო. ნახოთ იქნებ კიდე იყოს. აი როცა აქტიურია. ბალანსირს იღებს აი ესე აქტიურად და არა სამკაუზე. კბენს. აი თავიდან კბენს, თავში კბენს. მოტარები დგას. გეჭირა ყინულში იჭედება. ეს უშოთის გაიწვერები რო არ გაიყინონ. ყველაფერს თავი დავანებო ამინდებში. ძალიან გაგვიმართლა ეს 2 დღე. აი მეორე დღის დასაწყისია და ზე ამოდის აგერ. შესანიშნავი ამინდია. გუშინ ზე იყო. დღეს ცოტა ღრუბელია და ოდნავ თოვს. და მგონი რომ ეს უკეთესია. თუმცა თევზის აქტიურობაზე როგორ იმოქმედებს ეს ამინდის ცვალებადობა, რაც მარცის გამოჩნდება. მაგრამ დღე კარგად დაიწყო 1.40 პლუსი. კარგი ოპა. უკვე დავაპარკინგე. რა სიწყნარია. სუფთა ჰაერი. სიმშვიდე და ან თევზიც მოდის. მეტი რა გვინდა ჩვენ. საპრულია შაური. გაუშვი. დაფრთხებოდა ვითო? ძალიან ახლოს იღებს. სკესთან ახლოს ხო? ეს ბომბორა დაიჭირა ქეო ხომ? ეს ბომბორა. და
მეორე მოყვებოდა ლუნგაში დაინახა. დარტყა. ანდი ხდება. ამიდი. ოპა, მოზნილია. ესეთი ვია ალბათ. ანა კაი ხარბათ აიღო. აიღო. შეუტია. და სამყავიც ჩაიყოლა. არის და არა შეუცვალ ფადრილი. ბავშვად. შენიერი ზომა, არა? ჩვენ შემთხვევაში ოპა არ არის. ოპ. კარგია. კაი ზომა. ეხლა უნდა გადავაგდოთ ჯოხი გვერდზე და ხელით ამოვიყვანოთ. მაგრამ აქცია უნდა. აქციას ლამობს. ზომა. ოპა ზომა. თავს აქნევს. Kitaki tur bakınız, korçilas nişanı. Bir bakalım. Baby. What will be? ეს 40-ი არა, ამას გავუშვით. ცოტა ხანი შევაყოვნეთ და მე გავუშვით. როგორ აიღო ესე იგი? სამყავს შეუტია. აქტიურად არ აიღო. ცოტა ხანი შევაყოვნოთ და მოპატიმროთ და მე გავუშვათ. არა, პრინციპში 40-მდე იქნება ალბათ. 38-39, მაგრამ მოგეში 9 წელი დავიჭირე, საკმარისია. თუ რამე ესეთი 40 პლუს იქნება, ერთი ორ წელს კიდე წავერებ. მეტი არა საჭირო. წედი. მაგრამ კაი ხარბათ აიღო. ოპა. ბალანსი გააქრო. Siri შესანსლა. ვაი, როიძახიან რომ, რა მეც მithქოს ალბათ. სამთარში თევზი პასიურია, გორჩილო. რა პასიურია? ხელასად ყوارას რო გადაყლაპავს. ანუ გააჩნია. შეიძლება ერთი დღე იყოს პასიური, მაგრამ ერთი დღე იყოს აქტიური. და ყინულიდან თევზობას სხვა რაღაცა, იმიტომ რომ ვერტიკალურად უტარებ და ცხვირწინ თამაშებ ძალიან დიდხანს. ეს რა თქმა უნდა ჯიგისგან განსხვავდება და სხვა შედეგი აქვს. შეიძლება მართლა პასიური იყოს, მაგრამ ყინულიდან აღებინო რა. იმიტომ ცხვირწინ უთამაშებ და მე რასდება. ოპ. გაკაჩა. აი ზომა ჩანს. წერი ხო არა ნეტა. წერი თუ გადამიკვნიტავს. აბა ვიხარ. ქორჩილა, კაი ქორჩილა. აი ქორჩილა ნატურში აიღო. კარგია.
კარგია. გაიზობა. პომპორა. გაიზობა. კარგად დაარტყა. ნაზად აიღო. დიდი ბალანსირი. სამკავი აიღო. ვიარე ბიჭები იქით არიან კოშკისკენ. კოშკისკენ რა, მოვრინდათ კოშკისკენ თორე. ვიარე და ელეფი იცვლება. არის 3 მეტრიანი სიღრმეები, არის მეტრა ნახევარი, არის 2 მეტრა და აქ სადღაც მეტრა 70-ია. აი აქ დამირტყა. ერთი მქონდა სადღაც 2 მეტრიან სიღრმეზე ერთი კონტაქტი დავსე. ბევრი არის საკმაოდ ალბათ 1-2 კილომეტრი გამოვიარე და ძებნა უნდა რა, ძებნა უნდა. ამინდი ძალიან კაია, უბრალოდ ეს თოვლი რო იფლობი ძალიან დისკომფორტია რა სიარულში. გიჭირს სიარული და მობილური ვერ ხარ. მაგრამ გუშინდელი დღით ისედაც კმაყოფილები ვართ და აი დღეს უკვე მესამე პომპორა დავიჭირე. ისეთი სხვათა შორის ზომა. კიდო ხო არა ვინც ვაკანე. არ უნდა და მინდა. სახო წარისადარი. წათი, გაიზარდა. Чу. За კარგი ჩანს. კარგი ჩანს. Опа, зома. Опа, зома. შემიყავი თავი. ბიჭო. ესეთი რაღაცა. ხდება ხოლმე თავი შემოვაყოფინე. ინულში და გაიძრო. ბალანსირი, მაგრამ ხელის დასრულება მომიწია და მაინც ამოვიყვანე. გაიზომა. სიგონ ქონდა, აქ უნდა იდდეს თავში. დავისვენდა ხელი. შეზარბინავს და ავიტანე. ყინული არ არის. ნახევარი თოვლია, მაგრამ გაყინული თოვლი. ანუ გასახრეტია მაინც. უმაგრესი 2 დღე დასასრულს მივუახლოვ და წასვლის დროა. მაგარი იყო. არ ვიცი, შეიძლება წელს კიდე მოვასრო შაორის ყინული. ყინული ისეთია რა. სკელი არის ჯამში, მაგრამ ნახევრად ჭყაპია ქვეშ. რაღაც მონაკვეთი და მე ყინულია. თუ მოვასწარი კარგია, თუ არა და ამითაც ყმაყოფილი ვიქნები მთელი წელი გამყვება ეს სიამოვნება. უმაგრესი იყო ეს 2 დღე გუშინ განსაკუთრებით, დღესაც ვიარე. დღეს ბევრი სიარული გამომივიდა, მაგრამ ერთეული დაჭერები იყო რა. კარავანი ვერ ვიპოვე დღეს მართალია, მაგრამ
ძალიან კარგია. Ну, ეს ზომა ქორჩილი ერთი ცალის რო დაიჭირო, იმხელა ადრენალინია რომ სუპერია, ძალიან კაია. გუშინ წერის კუნეტებიც იყო, გადაკუნეტები, გაწყვეტები იყო, აქცევები იყო. შეეხება ახტირებას. ესეთი პატარა უბრალო ჯოხი. ნუ მარტივი, ესეთი ალბათ 50 სანტიმეტრიანი. კოჭა თუ აქვს კარგია. ამ შემთხვევაში ცოტა ფრიქციონი ჭირდება ამ თევზს დაკაჩვისას. 0.22 მონოძუა, 0.22 მმ და სატყუარები, ბალანსირები და ყანყალები. ჩემნაკეთი ყანყალები შესანიშნავად მუშაობს. უბრალოდ სამკავი, ძლიერი სამკავი ჭირდება, თორე თევზი უნავს. ეგეთი ამბავი. ჯერ ყინული კარგია. შაური თევზს იძლევა, ასე რომ შეგიძლიათ ყინულიდან გაერთოთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყველაზე მთავარი რაცა უსაფრთხოების წესები დაიცავით, იარეთ მუჯირით. ახლა კისქელი ყინულია, მაგრამ როცა დაიწყებს დნობას, მერე უკვე სახიფათოა და მოერიდეთ. იარეთ სამაშველო ჟილეტებით და რა თქმა უნდა მუჯირი გამოიყენეთ, მუჯირით ადვილად შეიძლება მოსინჯოს ადარით ხელი ყინული. კარგი ზომა ჩანს. ხოობა ზომა ჩანს. მოდი ბიჭო. პოპ. კაჩას. მოდი შემოგაყოფილო თავი. პოპ. კარგი ზომა. შეცურა. იმებში გაერჭო. ეგარი მეგონი ბოლო თევზი ამ გამოსვლის. კაია. ფათო 45 არა, მაგრამ ეს კაი ზომა. მაგარი გამოსვლა გამოვიდა. გუშინ ამინდის სასწაული იყო. დღესაც კაი ამინდია. დილით ცოტა თოვდა. უბრალოდ რავი, ჩემი აზრით მეგონი დღეს უკეთესი ამინდია, მაგრამ გუშინ ძალიან სიცხე იყო. გუშინ ვიპოვეთ, კარგად ვიპოვეთ, კაი ჭერები იყო. დღეს ბევრი ვიარე, მაგრამ ესე რაღაც კარავანს ვერ მივაგენი. თითო როლას ვიჭერდი. ესეთი ზომები და უკეთესები. რაღაც 5 ცალი, ხო? მეხუთია ეს. ადი. გაუჩინა. აი.